ფოთის საჭადრაკო სკოლაში საჭადრაკო ამოცანების კონკურსი დასრულდა. საპრიზო ადგილებზე გასული მოჭადრაკეები ფოთის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებმა დააჯილდოვეს. დღეს დამთავრდა კონკურსი საჭადრაკო ამოცანების ამოხსნაში და დავაჯილდოვეთ გამარჯვებულები. დღესვე იხსნება ღია ფესტივალი საფხული 2017, რომელიც ჩატარდება 25 ივნისის შაბათ. გამარჯვებულებს ყველას უსურვებ წარმატებებს. ამოცანების კონკურსში გავედი მესამე ადგილზე 7 წლებში და 6 წლებში. დამარცხებულებს და გამარჯვებულებს უსურვებ წარმატებებს და მოლოცავ. გამართა საჭადრაკო სკოლაში ამოცანების კონკურსი. მე გავედი პირველ ადგილზე და მინდა გამარჯვებულებსა და დამარცხებულებსაც მივლოცავ. ფოთში 17 ივნის საჭადრაკო ფესტივალი საფხული 2017 დაიწყო. მასში საჭადრაკო სკოლის 70-მდე მოსწავლე მონაწილეობს. ღია ტურნირში გამარჯვებულები საჭადრაკო სკოლის მიერ დაწესებული ფულადი პრიზებით დაჯილდოვდებიან. ხოლო 9-7 წლამდე ასაკის გოგონებში და ჭაბუკებში საპრიზო ადგილებზე გასულებს დიპლომები და სხვა საჩუქრები გადაეცემათ. დღეს სტარტი აიღო ფესტივალმა ფოთის აფხოლი 2017, სადაც მონაწილეობას იღებს ფოთის, სენაკისა და ხობის 70-მდე მოჭადრაკე. ტურნირი გამართება შვეიცარიული სისტემით, ჩატარდება 9 ტური, დღეში გვექნება 10 ტური. დასრულდება ფესტივალი 25 რიცხვში. დაწესებული არის ფასიანი საჩუქრები და ასევე ფულადი პრიზები და ყველა მონაწილეს უსურვებ წარმატებას. ფესტივალი შვეიცარიული სისტემით 9 ტურად ტარდება და 25 ივნისამდე გაგრძელდება.